მოგესალმებით. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტმა სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფი ჯარისკაცების მიმართ განხორციელებული სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდები შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის ორი თანამშრომელი დააკავა. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტმა აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება 2020 წლის 29 ივლისს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის ცალკეული თანამშრომლების მხრიდან ჯარისკაცების მიმართ სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით განხორციელებული დამამცირებელი და არადამიანური მოპყრობის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 ტერცია მუხლის მეორე ნაწილის ა და ბ პუნქტების დაიწყო. გამოძიების დაწყება საფუძვლად დაედო საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციისა და სახალხო დამცველის აპარატის მომართვა. ჩატარებული გამოძიების დადგინდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის საბრძოლო მომზადების და გადამზადების სამართლებრივი ცვლის უფროსებმა გადაამეტეს სამსახურეობრივ უფლებამოსილებას სხვა ჯარისკაცების თანდასწრებით ვადიანის სამხედრო მოსამსახურეების მიმართ გამოიყენეს კანონით აკრძალული დაჭის მეთოდები, რომელთა ჩელახეს მათი პირადი ღირსება, ასევითა დააგუეს მათი უფლებები, მიაყენეს მორალური და ფიზიკური ტკივილი და დააზიანეს სახელმწიფოს კანონიერი ინტერესები. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის საბრძოლო მომზადებისა და გადამზადების სამართლებრივი ცვლის უფროსმა დდმ ეგრეთ წოდებულ იაგურჯას ბაზაზე სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფ ჯარისკაცებს სხვადასხვა დროს მისი უშუალო ზედამხედველობითა და მითითებით სხვა ჯარისკაცების თანდასწრებით დასჯის მიზნით აღეხინა საცხოვრებელი ყაზარმის სივრცეები. კერძოდ 2020 წლის 14 მარტს ცვლის უფროსმა დდმ სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფ ერთ ჯარისკაცს 1 საათიდან 2 საათამდე ხანგრძლივობით 10 კილოგრამზე მეტი წონის ჯავშანჟილეთითა და ჩაფუტით აღჭურვილს მუხლებზე დაჩოქილ მდგომარეობაში კბილისა და ფეხსაცმლის ჯაგრისი დაღჭურვილს აღეხინა ყაზარმის საპირფარეშო ოთახის იატაკი. ასევე 2020 წლის 25 მაისს ცვლის უფროსმა დდმ სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფი ერთი ჯარისკაცი აღჭურვა 10 კილოგრამზე მეტი წონის ჯავშანჟილეთითა და ჩაფუტით და აღნიშნული ეკიპირებით 10-11 საათის განმავლობაში მუხლებზე დაჩოქილ მდგომარეობაში ფეხსაცმლისა და კბილის ჯაგრისით აღეხინა ყაზარმის საკლასო ოთახის სივრცე, საპირფარეშო ოთახის იატაკი, საპირფარეშო სკარები და ჩარჩოები, უნიტაზი და პირსაბანი ნიჟარა. გარდა აღნიშნულისა, 2020 წლის 3 ივლისს ცვლის უფროსმა დდმ სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფ ჯარისკაცს, რომელიც პირადი შემადგენლობის სხვა ჯარისკაცებთან ერთად იდგა მწყობში ყაზარმის სიახლოვეს, მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. კერძოდ, ხელი დაარტყა ყელის არეში და თავი ჩაარტყა შუბლში. ჩატარებული გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის ამავე სამმართველოს ცვლის უფროსმა გბმ ეგრეთ წოდებულ იაგურჯას სამხედრო ბაზაზე სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფ ჯარისკაცს სხვადასხვა დროს მისი უშუალო ზედამხედველობითა და მითითებით სხვა ჯარისკაცების თანდასწრებით დასჯის მიზნით აღეხინა საცხოვრებელი ყაზარმის სივრცეები. კერძოდ 2020 წლის 28 იანვარს ცვლის უფროსმა გბმ სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფ ერთ ჯარისკაცს ნახევარი საათიდან 1 საათამდე ხანგრძლივობით კბილის ჯაგრისი ჩამუხლულ მდგომარეობაში აღეხინა ყაზარმის საპირფარეშო პირსაბანი ოთახის იატაკი და ონკანის ნიჟარები. 2020 წლის 24 მაისს ცვლის უფროსმა გბმ სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფ ორ ჯარისკაცს 2 საათიდან 4 საათამდე ხანგრძლივობით 10 კილოგრამზე მეტი წონის ჯავშანჟილეთითა და ჩაფუტით აღჭურვილს ფეხსაცმლის საწმენდი ჯაგრისი მუხლებზე დაჩოქილ მდგომარეობაში აღეხინა ყაზარმის საკლასო ოთახის სივრცე, პირსაბანი ოთახის იატაკი და საპირფარეშო სკარი. გარდა აღნიშნულისა, 2020 წლის 17 ივნისს ცვლის უფროსმა გბმ სავალდებულო სამხედრო სამსახურში მყოფ ერთ ჯარისკაცს დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში ფეხსაცმლის საწმენდი ჯაგრისი ჩამუხლულ მდგომარეობაში აღეხინა ყაზარმის საკლასო ოთახი, პირსაბანი ოთახის სივრცე და საპირფარეშო სკარი. ზემო აღნიშნული გარემოებები დასტურდება ათეულობით მოწმის პირდაპირი ჩვენებებით, ბრალდებულთა მობილურ ტელეფონებზე ჩატარებული კომპიუტერული ექსპერტიზების დასკვნებით, გამოძიების მიერ მოპოვებული ფოტომტკიცებულებებით, შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოთხოვილი დოკუმენტებით,
მაჩორის დეპარტამენტის მარეგულირებელი სამართლებრივი აქტებით და სხვა მტკიცებულებებით. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგენილი გარემოებების საფუძველზე საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ შუამდგომლობით მიმართა სასამართლოს ზემო აღნიშნულ პირთან საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულების ბრალდებით დაკავების თაობაზე, რაც დაკმაყოფილდა. სასამართლოს განჩინების საფუძველზე დაკავებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს, ობიექტების დაცვის დეპარტამენტის, საბრძოლო მომზადებისა და გადამზადების სამართველოს სვლის უფროსი გბ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილის გ-ქვე პუნქტით გათვალისწინებული სამი სხვადასხვა ეპიზოდის ბრალდებით, რაც პირადი ღირსების შეურაცხყოფით სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. რაც შეეხება ამავე სამართლოს სვლის უფროს დდ-ს, იგი დაკავებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილის გ-ქვე პუნქტით გათვალისწინებული დანაშაულის ორი სხვადასხვა ეპიზოდის ბრალდებით, რაც პირადი ღირსების შეურაცხყოფით სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილის ბ-ქვე პუნქტით გათვალისწინებული დანაშაულისთვის ძალადობით სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის. აღნიშნული დანაშაულები სასჯელის სახით და ზომად ითვალისწინებს 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. მადლობა ყურადღებისთვის.